კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გადაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. პრემიერ-მინისტრი რუსთავში ახალ საწარმოს ხსნის. 2021 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის განხილვა პარლამენტში გრძელდება. Რუსთავში კომპანია ქართლი ტექსტილის ახალი საწარმო იხსნება პრემიერი და ეკონომიკის მინისტრი მონაწილეობა ღონისძიებაში, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Патоно премьер-министро, патицемуло стубребо, патицемуло инвесторебо, მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. Სულ 5-ოდე თვის წინ ჩვენ აქ ვიყავით მშენებლობის დაწყების ცერემონიაზე, აქ მაშინ იყო მინდორი მოხრეშილი ტერიტორია და ეხლა ამ პანდემიის და დიდი გამოწვევის და მიუხედავად ჩვენ გვაქვს პატივი გავხსნათ დღეს თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ტექსტილის საწარმო, მინდა მიულოცო პირველ რიგში სრულიად საქართველოს და ამ რეგიონს, ამ ახალი საწარმოს ქართლი ტექსტილის გახსნას, მინდა მიულოცო ინვესტორებს და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიუხედავად იმისა, რომ პანდემია ძინვარებს სოფლიოში და ჩვენთან აქ ახალი ინვესტიცია არის, უკვე 700-მდე ადამიანი არის დასაქმებული და წლის ბოლომდე 4000-მდე, მომავალი წლის ბოლომდე 4000-მდე ავა დასაქმება. Ეს არის ძალიან ძლიერი კონკურენტუნარიანი ჯგუფი, თურქი ინვესტორები, პირდაპირი უცხოური ინვესტიცია, მაგრამ ქართული ჯგუფი, რომელიც აკეთებს ქართულ საქმეს, რომელიც არ გაჩერებულა მიუხედავად პანდემიისა და უფრო მეტად გაიმყარა საერთაშორისო ასპარეზზე თავისი კონკურენტუნარიანობა, არაერთ ცნობილ სპორტულ კლუბს აწვდის ტანსაცმელს, რომელიც შეკერილია საქართველოში და მინდა მათ უსურვო ძალიან დიდი წარმატება. ასევე აღნიშნავ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს საწარმო შედგა სახელმწიფოს დახმარებით, პროგრამა აწარმოეს საქართველოში, მიწა გადაეცა ინვესტორს საინვესტიციო პირობებით, საინვესტიციო ვალდებულებებით და დასაქმების ვალდებულებებით და ჩვენ ყველანი მომსწრენი ვართ, თუ როგორ წარმატებით სრულდება ეს ვალდებულებები. მინდა ამ ტრიბუნასთან მოვიწვიო საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი გიორგი გახარია.
ესღო პირდაპირ ჩართო რუსთავიდან, სადაც ახალ საწარმოს ხსნიან. გასული წლის საქმიანობაში აჯამა ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ მისაუბრა თუ რა ნაბიჯები გადადგა ქვეყნის ჯანდაცვის უწყებამ პანდემიის პირობებში, როგორ შეხვდა სისტემა გამოწვევებს და როგორია სამომავლო გეგმა. მინისტრის თქმით გაფორმებულია ხელშეკრულება კოვაქს ფონდთან, შეთანხმება კორონავირუსის ვაქცინის შესაძენად საქართველოს დახმარებას ითვალისწინებს. ამ და სხვა თემებზე ეკატერინე ტიკარაძის ანგარიშ მანჩი გაბელია გაგვაცნობს მანჩი გისმენთ. ჯანდაცვის მიმართულებით გატარებული ღონისძიებები მინისტრმა პანდემიის დროს პანდემიისთვის გახსნილი რუხის კლინიკიდან შეაჯამა, რომელიც პასუხისმგებლობაც ოკუპირებული ტერიტორიებიდან გადმოყვანილი პაციენტების მკურნალობაც იყო. შეჯამება ძირითადად ცხადია COVID-19-ს დაეთმოდა, როგორც მოსალოდნელი იყო, ყველაზე ვრცელიც გამოვიდა. მინისტრის ინფორმაციით 2020 წლის 1 იანვრიდან გადაუდებელი დახმარება 1.2 მილიონ მოქალაქეს გაეწია. გამოძახებებზე საშუალო მოლოდინის დრო 1:30-დან 20 წუთამდე არის შემცირებული. ლაბორატორიების დღიური მაჩვენებელი კი 4000-დან, როგორც ვიცით, 20000 ტესტამდეა გაზრდილი. იყო მნიშვნელოვანი პრობლემებიც, როგორიცაა მედიკოსების დაინფიცირება, ასევე პასუხისმგებლობის აღება სოციალურ გამოწვევებზეც. ეს ჯანდაცვის სისტემა გაზრდილი საწოლფონდით, მასშტაბური ტესტირებით, სრულად მობილიზებული მედპერსონალით და მკურნალობის გაუმჯობესებული რეჟიმით ებრძვის პანდემიას. მაგრამ თითოეული ჩვენი თანამომამულის დაკარგვა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის დიდი ტრაგედიაა და ამისათვის ჩვენ კიდევ უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად შევამციროთ ლეტალობის მაჩვენებელი. რაც შეეხება საწოლფონდს, თუ მარტის თვეში ჩვენ მობილიზებული გვქონდათ 15 კლინიკის 826 საწოლი, დეკემბერში ჩვენ ჩართული გვყავს 85. ჩვენ მანანა გაბელიას და ეკატერინე ტიკარაძის ანგარიშს დაუბრუნდებით, ისევ რუსთავი უნდა ჩართოთ პირდაპირ ეთერში, სადაც პრემიერ მინისტრს უსმენენ. მე მინდა მიულოცო იმ ადამიანებს, ვინც ამ საწარმოში იმუშავებენ. მე რა თქმა უნდა მინდა მიულოცო ინვესტორს და აწარმოე საქართველოს გუნდს, რომ ეს პროექტი განხორციელდა ასეთ მძიმე პირობებში. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დღეს ჩვენი მიდგომები ბიზნესთან, ინვესტორთან უნდა იყოს აბსოლუტურად ახალი. აბსოლუტურად სხვანაირი იმისთვის, რომ დღეს ქვეყნისთვის თითოეული სამუშაო ადგილი არის უაღრესად დიდი ღირებულების მატარებელი და არათუ ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, არამედ არსებული სამუშაო ადგილების შენარჩუნება დღეს არის საქართველოს მთავრობის უპირველესი ამოცანა. ამიტომ მე მადლობა მინდა ინვესტორს გადაუხადო, მადლობა მინდა გადაუხადო აწარმოე საქართველოს გუნდს იმისთვის, რომ ეს პროექტი შედგა. ქართული ტექსტილი არის გაგრძელება იმ დიდი პროექტის, რომელსაც აჭარა ტექსტილის ინვესტორები ახორციელებენ საქართველოში. ეს არის მეოთხე უკვე საწარმო საქართველოს ტერიტორიაზე და ჩვენ ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ შემდეგი წლის ბოლომდე ამ საწარმოში იმუშავებს 4000 რუსთაველი. ჩვენი ამოცანაა ყველა მერთად მსგავს ინვესტორებს, მსგავს საწარმოების შექმნას ყველანაირად შეუწყოთ ხელი. ასევე ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ პანდემია გლობალური გამოწვევა, ისევე როგორც ეკონომიკური კრიზისი, ჯერ რაღაცა პერიოდი ჩვენთან ერთად იქნება. ყველამ უნდა შევამჩნიოთ ის მიღწევები, რომელიც ჩვენ გვაქვს, მაგალითად ბოლო ორი კვირის განმავლობაში, როდესაც ელემენტარული მიზნობრივი შეზღუდვების შედეგად ჩვენ შევძელით და ინფიცირების რაოდენობა წამოვიყვანეთ, ჯერ დავასტაბილურეთ და შემდგომ წამოვიყვანეთ ქვემოთ. ჩვენ თითოეულ მოქალაქეს მინდა მადლობა გადაუხადო იმ თანადგომისთვის, იმ შემზღუდავი ღონისძიებების სწორად გაგების და შესრულებისთვის, რამაც მოგცა ჩვენ შესაძლებლობა და დღეში გვყავს დაახლოებით 1000-1500 ინფიცირებული, როდესაც ერთი თვის წინ ეს ციფრი 5000 უახლოვდებოდა. მაგრამ აქ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ყოველას უნდა გვესმოდეს ის პირდაპირი კავშირი, რომელიც არის მაგალითად ძალიან ელემენტარული და მარტივი წესების დაცვასა და სამუშაო ადგილების შენარჩუნებას შორის. რაც უფრო ბევრი ადამიანი, ბევრი მოქალაქე ატარებს პირბადებს, მით უფრო მეტ სამუშაო ადგილებს შევინარჩუნებთ. რაც უფრო მეტი მოქალაქე დაიცავს ელემენტარულ წესებს, ელემენტარულ მოთხოვნებს ეპიდემიოლოგების, მით უფრო სწრაფად აღდგება ქართული ეკონომიკა. ეს არის ჩვენი საბოლოო მიზანი. და ჩვენს ბიზნესს, იმასთან ერთად, რომ მადლობა მინდა გადაუხადო ინვესტორებს, ასევე მინდა მოუწოდო, უნდა გადავეწყოთ. დღეს სხვა ეპოქაა. პოსტ კოვიდური ეკონომიკური აღდგენა და ეკონომიკა სულ სხვანაირი იქნება. ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ საქართველოში სხვა კონტინენტიდან გამოწერა ნებისმიერი საქონლის უფრო მარტივია, ვიდრე მეზობელ ქუჩაზე მყოფი მაღაზიიდან ინტერნეტის საშუალებით გამოიწერო და მარტივად მიიღო შენაძენი ნივთი. ამიტომ ყველაფერი უნდა გადავახალისოთ.
როგორც მთავრობამ, ასევე ბიზნესმა და ყველაზე მთავარი ამოცანა თითოეული ჩვენგანის უნდა იყოს სამუშაო ადგილების შენარჩუნება, ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და საბოლოო ჯამში კეთილდღეობის მიღწევა თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. ჩვენ ასე ერთად დავძლევთ ამ კრიზის, როგორც ეპიდემიას, პანდემიას, ასევე ეკონომიკურს. მადლობა კიდევ ერთხელ ინვესტორს და მადლობა ეკონომიკის სამინისტროს. პირდაპირ ეთერში თვალყურ სადევნებდით რუსთავს, სადაც ახალი საწარმო გაიხსნა. პანდემიასთან ბრძოლის შესახებ დეტალურად ისაუბრა ჯანდაცვის მინისტრმა. ჩვენ ისევ მანჩი გაბელიას უბრუნდებით, ის ეკატერინე ტიკარაძის ანგარიშიდან საინტერესო დეტალებს გვაცნობს. მანჩი, გისმენთ. პანდემიასთან ბრძოლის პარალელურად სამინისტროს ამოცანა 2020 წელს ქრონიკული დაავადებების მკურნალობის ხელმისაწვდომობაც აღმოჩნდა. მინისტრმა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში შეტანილ ცვლილებებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ სიმსივნით დაავადებული პაციენტების მკურნალობას 2020 წლიდან სახელმწიფო აფინანსებს. ონკოპაციენტების მკურნალობა გახდა უფასო. ყოველი პაციენტისთვის გამოყოფილი წლიური ბიუჯეტი გაიზარდა 8000 ლარით, რის შედეგადაც პაციენტების მხრიდან საშუალოდ ჯიბეზე გადახდილი თანხებით 25 მილიონი ლარი დაიზოგა. დაწყებული არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ფსიქიკური ჯანმრთელობის სისტემის დეცენტრალიზაციის და 2020 წელს ჩვენ უკვე მოახერხეთ ჩვენი ბენეფიციარებისთვის პირობების მნიშვნელოვნად გაუმჯობესება, რაც 2021 წლიდან გაიზრდება ჩვენი აქტიობა და სულ უფრო მეტ ბენეფიციარს ექნება საშუალება ბევრად უფრო კომფორტულ გარემოში და ოჯახთან მიახლოებულ გარემოში გააგრძელოს მკურნალობა. ასევე 2021 წლიდან ტუბერკულიოზის მართვის პროგრამის ფარგლებში 30%-ით გაიზარდა ექიმის და ექთნის მინიმალური ხელფასის ოდენობა. ამავდროულად გაიზარდა სამედიცინო კვლევების დაფინანსება ამავე პროგრამაში. დიაბეტის მართვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გაიზარდა ბავშვთა სერვისების დაფინანსება. ჯანდაცვის სამინისტრომ კარდიოქირურგიულ მომსახურებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდისკენ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა და დეკემბრის თვეში ჩვენ შევისყიდეთ 2 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების დეფიბრილატორები, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით ბენეფიციარებს უსასყიდლოდ გადაეცემათ. ეროვნული ცენტრის მუშაობა მინისტრის ანგარიში ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება იყო წელს. ცენტრმა არა მარტო COVID-19-თან ბრძოლის მიმართულებით, არამედ არაგადამდებ დაავადებებთან ბრძოლის კუთხითაც მნიშვნელოვანი სამუშაოები გასწია. ქვეყნის მასშტაბით პირველადი ჯანდაცვის დონეზე დაიგეგმა C ჰეპატიტის, HIV ინფექციისა და ტუბერკულიოზის ინტეგრირებული სკრინინგი. C ჰეპატიტის დიაგნოსტიკისა და მკურნალობის სრული კურსის გავლა შესაძლებელი გახდა პაციენტების დანახარჯების გარეშე. სიახლეა იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამაში. ეროვნულ კალენდარში დაინერგა ახალი 4 კომპონენტიანი ვაქცინა. ავამოქმედეთ ასევე ახალი პროგრამა და დავიწყეთ პნევმოკოკური ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინების შესყიდვის პროცედურები, რათა განვახორციელოთ 65 წელზე მეტი ასაკის პირების აქტიური იმუნიზაცია. შეიცვალა ასევე უსაფრთხო სისხლის პროგრამაში მონაწილეობის კრიტერიუმები, რამაც გაზარდა სისხლის ბანკზე სახელმწიფო კონტროლი, ასევე ჩვენი ორიენტირია სისხლის უანგარო დონაციის გაძლიერება. შევიდა ცვლილება კიბოსკრინინგის კომპონენტში, რითაც მოიხსნა პროგრამაში მონაწილეობის ბარიერი და გაიზარდა სკრინინგზე გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა. წელსაც და მომავალ წელსაც სამინისტროს მიზანი მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურების გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობის განვითარება. 2020 წელს ჩამოყალიბდა ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო, რომელიც შესყიდვაზე მონიტორინგსა და ხარისხზეა პასუხისმგებელი. ამ სააგენტოს მუშაობის ერთ-ერთი შედეგია საყოველთაო ბიუჯეტიდან ყოველთვიური დანახარჯის 59 მილიონ ლარამდე შემცირება. რაც შეეხება რეგულირების სააგენტოს, მათი მონაწილეობით საქართველო მედიკამენტების ხარისხის კონტროლის მხრივ ახალ საფეხურზე გადადის. მინისტრის ანგარიში სულ 50 წუთს გაგრძელდა. მადლობა, ეს მანჩი გაბელია იყო. ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 528 შემთხვევა აღირიცხა. აქვე აღსანიშნავია, რომ უკმე დღეებში ტესტირების მაჩვენებელი მცირდება. გუშინ სულ 4769 ადამიანი გაიტესტა, თუმცა ბოლო ხანს სამუშაო დღეებში ჩატარებული დაახლოებით 13-14000 ტესტირების შედეგიც აჩვენებს, რომ საქართველოში COVID-19-ით ინფიცირების ახალი შემთხვევების რაოდენობა შედარებით შემცირებულია.
სამწუხაროდ გასული დღეღამის განმავლობაში ვირუს კიდევ 41 პაციენტი ემსხვერპლა. 2766-ით გაიზარდა კორონავირუსისგან განკურნებულთა რიცხვი. Ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 4769 კვლევა ვირუსზე. მათ შორის 1945 კვლევა ჩატარდა ანტიგენის ტესტით, ხოლო 2814 კვლევა PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 528 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ხოლო ქვეყანაში პირველი დადასტურებული შემთხვევიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 222143-ს. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 2766 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა შეადგენს 206313-ს. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 41 ახალი შემთხვევა. ჯამში ვირუსით გარდაცვლილია 2418 პირი. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 528 ახალი შემთხვევიდან თბილისში დაფიქსირებულია 257 ახალი შემთხვევა, აჭარის რეგიონში 68, იმერეთში 45, ქვემო ქართლში 29, შიდა ქართლში 16, გურიაში 14, სამეგრელო ზემოსვანეთში 34, კახეთში 26, მცხეთა-მთიანეთში 19, სამცხე-ჯავახეთში 8, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში 2. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა ქვეყანაში არის 13386. შრომის ინსპექტორების დეპარტამენტმა საქართველოში შეზღუდვების კიდევ ერთხელ გამკაცრებიდან ერთ თვეში 6000-ზე მეტ ობიექტს შეუჩერა საქმიანობა. ამის შესახებ ბექაფერაძემ უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს მორიგის ხდომის შემდეგ ისაუბრა, მან საზოგადოებას ზედამხედველობის შედეგები გააცნო. მონიტორინგით დადასტურდა, რომ 20 ობიექტი, რომელიც პროტოკოლით განსაზღვრული რეკომენდაციების შესაბამისად სრულად შემოწმდა, აკმაყოფილებდა მოთხოვნებს. 843 ობიექტზე პრევენციული მიზნებიდან გამომდინარე გაიცა ზეპირსიტყვიერი გაფრთხილება. 79 ობიექტის გადამოწმებისას ზოგადად დადგინდა, რომ საქმიანობას პროტოკოლით გათვალისწინებული მოთხოვნების სრული დაცვით ახორციელებდნენ და სამწუხაროდ დაჯარიმდა 2 ობიექტი სოციალური ღონისძიებების გამართვისთვის. ზოგადი სტატისტიკა 2020 წლის 28 ნოემბრიდან 28 დეკემბრის ჩათვლით, ანუ ერთთვიანი შეჯამება რო გავაკეთოთ ერთგვარად, ეს არის 37.095 აქტივობა ჯამში განხორციელებული, საიდანაც ზედამხედველობის შედეგად ცნობიერების ამაღლების მიმართულებით განხორციელდა 24.337 სარეკომენდაციო ხასიათის ინსპექტირება. აკრძალული საქმიანობის გამო შეუჩერდა საქმიანობა 6000-ზე მეტ ობიექტს. ეს იყო პირველი დღეები, როდესაც წერტილოვანი შეზღუდვები 28 ნოემბრის შემდგომ იქნა დადასებული და ჯამში დაჯერმებული არის 36 ობიექტი. რემონიტორინგით, ანუ გადამოწმების შედეგად, გადამოწმება განხორციელდა 5854 ობიექტზე და დადგინდა, რომ ისინი უკვე რემონიტორინგის შედეგად სრულად აკმაყოფილებდნენ პროტოკოლით განსაზღვრულ მოთხოვნებს. პანდემიის პირობებში არსებული წესების დარღვევის 611 ფაქტი აღრიცხა პოლიციამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბოლო 24 საათში. იზოლაციის და კარანტინის შესახებ რეგულაციები არ დაეცვა 93-მა მოქალაქემ, მათ შორის არიან ისინიც, ვინც 21 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილდებოდნენ. მათ 2000 ლარის გადახდა მოუწევთ. ამას გარდა პირბადი სტარების წესის დარღვევისათვის 20 ლარი დაჯარიმ და 518 ფიზიკური პირი. ღია საჯარო სივრცეში გადაადგილებისას აუცილებელია ატარებდეთ პირბადეს. თქვენ დაარღვეთ პირბადის ტარების წესი, რის გამოც დაჯარიმდით 20 ლარით ადმინისტრაციულ სამართა დარღვევათა კოდექსის შესაბამისად, ინებეთ ეს საჯარი მოქვითარი. აი ეს პირბადე აუცილებლად ატარეთ და ჯამრთელობას გისურვებთ. 2021 წელს შეერთებული შტატები საქართველოს 122 მილიონზე მეტი დაეხმარება. ეს გათვალისწინებული ამერიკის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში, რომელსაც დონალდ ტრამპმა ხელი უკვე მოაწერა. საბიუჯეტო კანონში საუბარია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. კერძოდ, ხაზგასმულია, რომ ამერიკის საბიუჯეტო თანხები არ უნდა დაიხარჯოს არც ერთი ქვეყნის დასაფინანსებლად, რომელმაც აღიარა რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა ან დაამყარა მათთან დიპლომატიური ურთიერთობა.
2021 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის განხილვა პარლამენტში გრძელდება. Საბოლოოდ კორექტირებული პროექტის განხილვა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი დაახლოებით 1 საათში დაიწყებს მთავარი ფინანსური დოკუმენტის მიღება 29 დეკემბრის რიგარეშე სესიაზე იგეგმება. მომავალი წლის ბიუჯეტი 18.4 მილიარდი ლარით განისაზღვრა. ყველაზე მეტი თანხა ჯანდაცვის მიმართულებით წარიმართება. მეგი ნარსავიძე გააცნობთ მეტ დეტალს და დეპუტატთა შეფასებებს მეგი გისმენთ. Უმრავლესობის წევრები ფინანსურ დოკუმენტზე საუბრისას ხაზს უსვამენ პანდემიის ფონზე ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას და ამბობენ, რომ ბიუჯეტი ყველა გამოწვევას პასუხობს. Რამდენიმე წუთში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში უკვე დაიწყებენ დეპუტატები დოკუმენტის განხილვას, რომელიც ჯამში 18 მილიარდ ლარზე მეტს შეადგენს. Პრიორიტეტი ბუნებრივია, ისე რჩება ჯანდაცვა და სოციალური მიმართულება, გათვალისწინებულია პენსიის ზრდაც. დღეს დეპუტატები ასევე ისაუბრებენ საგარეო ვალზეც. Მთავარი გამოწვევებია, ეს არის სოციალური მიმართულება, ეს არის პენსიონერებისთვის პენსიის შენარჩუნება და არ მხოლოდ შენარჩუნება, არამედ მატება. საგარეო ვალი, სახელმწიფო ვალი კრიტიკულ ზღვარზეა, აღნიშნოთ. თუმცა ჩვენ გვაქვს ეკონომიკური თავისუფლების აქტი, რომლის მიხედვითაც იმ პირობებში, როდესაც გამოცხადებულია საგანგებო ან საომარი მდგომარეობა, შესაძლებელია გარკვეულწილად მოხდეს გადახრა. ბიუჯეტში ჩადებული არის ის სოციალური პაკეტები, რომელიც მთავრობამ ცოტა ხნის წინ გააჟღერა და თქვა, როგორი სოციალური მხარდაჭერა ექრება სხვადასხვა ჯგუფებს იმისთვის, რომ შესაბამისად COVID პანდემიით დაზარალებული ჯგუფებს სახელმწიფო დაუდგეს გვერდში. პანდემიიდან გამომდინარე არის უმძიმესი, ურთულესი და შესაბამისად ეს გამოწვევები განაგრძობს არსებობას სამწუხაროდ. შესაბამისად ამ რეალობის გათვალისწინებით იგივე საგარეო ვალის ფაქტორები, იგივე შეიძლება იყოს სოციალური მიმართულებით გარკვეული პროგრამების დაფინანსება, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ერთის მხრივ მორგებული იყოს შესაძლებლობებს, რომელიც გვექნება და ეს უნდა იყოს რეალისტურად დაგეგმილი პროგნოზები, უნდა იყოს გაკეთებული სუსტი და შეძლების დაგვარად სწორი. მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს, რომელიც ქვეყნის ზოგადად ფინანსური სტაბილურობისთვის, განვითარებისთვის და კაპიტალური პროექტების ჭრილში უმნიშვნელოვანესია. ასევე ის პროექტები, რომელიც დაწყებულია რეგიონებში, სოფლებში, სამინისტროს, ინფრასტრუქტურის სამინისტროს მხრიდან, იქნება ბოლომდე მიყვანილი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, პერიოდულობით, კვარტალურობით ბიუჯეტში გვექნება უფრო პოზიტიური დინამიკა. კომიტეტის ხდომა რამდენიმე წუთში დაიწყება, მთავარ ფინანსურ დოკუმენტს დეპუტატებს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე წარუდგენს. მადლობა პარლამენტიდან მეგი ნარსავიძე საუბრობდა. ინფორმაცია მათთვის, ვისაც 300 ლარიანი დახმარების მიღება სურს. 24 დეკემბრის ჩათვლით წარდგენილი პირველად ინფორმაციის დაზუსტების ვადა დღეს იწურება. შემოსავლების სამსახურის სერვის ცენტრებში, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში თანამშრომლები დაგეხმარებათ განაცხადების რეგისტრაციის პროცესში. ამასთან მომხმარებელს შეუძლია მიმართოს საინფორმაციო სატელეფონო ცენტრს 2-299-299. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით, ამ დრომდე რეგისტრირებულია დახმარების მიღების 121,000-ზე მეტი მსურველი. 300 ლარიანი დახმარების მიღების მიზნით 24 დეკემბრის ჩათვლით წარდგენილი პირველად ინფორმაციის დაზუსტების ვადა დღეს 28 დეკემბერს იწურება. გვინდა შეგახსენოთ, რომ შემოსავლების სამსახურის მოქალაქეთა მომსახურების სერვის ცენტრებში, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, ჩვენი თანამშრომლები აქტიურად ეხმარებიან მოქალაქეებს განცხადების რეგისტრაციის პროცესში. ამასთან მომხმარებელს შეუძლია მიმართოს საინფორმაციო სატელეფონო ცენტრს და მიიღოს პასუხი მათთვის მნიშვნელოვან კითხვებზე. ასევე გამოიყენონ ონლაინ ჩათი სერვისი. ელენე ხოშტარია ევროპულ საქართველოს ტოვებს. ის გადაწყვეტილების მიზეზებზე 15 საათზე პარტიის ოფისში საუბრობს. გავრცელებული ინფორმაციით, პოლიტიკოსი დამოუკიდებლად გეგმავს ახალი პლატფორმის შექმნას. საქართველოში ევროკავშირის ელჩი იმედოვნებს, რომ პოლიტიკური მოლაპარაკებების პროცესში გამოსავლის პოვნა ჯერ კიდევ შესაძლებელია. კარლ ჰარცელთან ექსკლუზიური ინტერვიუ იმედის კვირამ ჩაწერა. დიპლომატი ყურადღება საპარლამენტო ფორმატში დისკუსიის გაგრძელებაზე ამახვილებს. ვფიქრობ, ნათელია, რომ ეს მოლაპარაკებები ძალიან რთულად მიმდინარეობს, რადგან ვეხებით ისეთ ფუნდამენტურ საკითხებს, როგორიცაა არჩევნები, დემოკრატია, იმას თუ რა მოხდა და რა გზით უნდა წავიდეთ წინ. სულაც არ ველოდი, რომ მოლაპარაკებები ადვილი იქნებოდა. ახლაც ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ არსებობს შესაძლებლობები. კარი ან თუნდაც ფანჯარა ყველასთვის მისაღები გამოსავლის საპოვნელად ღიაა. მე, როგორც ერთ-ერთი ფასილიტატორი, აუცილებლად დავეხმარები ამ პროცესს. თუმცა დრო გადის, ვფიქრობ, ეს მაინც შესაძლებელია. But as I said,
ასეთ მნიშვნელოვან პროცესში ფასილიტატორობის პარალელურად მოვისმინეთ ნეგატიური განცხადებები კონკრეტულად თქვენი მისამართით. როგორ ფიქრობთ რატომ და რა იყო ამის მიზეზი? ყველანი ადამიანები ვართ და თუ ვინმე ჩემზე ნეგატიურს ამბობს, ცხადია ვაქცევ ყურადღებას, თუმცა ეს იმდენად პირადად მიარ მიხება, რამდენადაც პროცესზე ახდენს გავლენას. როდესაც ეს ნეგატიური შეფასებები გამოითქვა, იმას უფრო ვწუხდი, რომ ეს შეთანხმებისკენ სვლაზე ახდენდა გავლენას. ეს რომ ჩაშლილიყო მართლაც შემაშფოთებელი იქნებოდა, მაგრამ იმედი მაქვს, დღეს იმ ეტაპზე მივედით, რომ ყველამ შემდეგი ნაბიჯი უნდა გაიაზროს და ეს ნაბიჯი საქართველოს მოქალაქეებისთვის იყოს სასარგებლო. კარლ ჰარცელმა იმედის კვირასთან შეაფასა სახელისუფლებო გუნდის ინიციატივას პარტიების დაფინანსების შესახებ. კანონპროექტზე მსჯელობას პარლამენტი გააგრძელებს მხოლოდ მას შემდეგ, რაც ეუთო ოდირის ან ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს მიიღებს. აღსანიშნავია, რომ მართველი გუნდის წინადადებას, რომელიც პირველი მოსმენით უკვე მიღებულია, ოპოზიცია მუქარა დაღიქვამს. მართალი გითხრათ, ამ ინიციატივასთან დაკავშირებით ორი რამ მაწუხებდა. პირველი პოლიტიკური დიალოგი და მასთან დაკავშირებული გარემო იყო. არ ვფიქრობდი, რომ ეს მხარეების დაახლოებას შეუწყობდა ხელს. ეს ჩემი წუხილი ოპოზიციის რეაქციამაც დაადასტურა. მეორე, თვითონ ამ საკანონმდებლო ინიციატივების თემა, პოლიტიკური პარტიების როლი დემოკრატიაში. ეს ძალიან რთული თემაა, რომელსაც ღია სტრატეგიული განხილვა სჭირდება. როგორ ვხედავთ პოლიტიკურ პარტიებს, რამდენად არის პარტიის პარლამენტში საქმიანობა, ამ პარტიის არსის შესაფერისი, რამდენად წარმოადგენს ესა თუ ის პარტია მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს და ასე შემდეგ. პირადად მე უბრალოდ ვერ ვხედავ, რამდენად დაეხმარებოდა ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე სწრაფი გადაწყვეტილების მიღება მათ მიმართ ნდობას. მივესალმები იმ ფაქტს, რომ მოთხოვნილი იქნა ამ სფეროში ორი უმნიშვნელოვანესი ევროპული ინსტიტუტის, ვენეციის კომისიის და ეუთო ოდირის აზრი. მათი რჩევა ნამდვილად დაეხმარება ამ პროცესს. როგორ ფიქრობთ, ვისი პასუხისგებლობაა დღეს, რომ უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობაში ამ დრომდე მხოლოდ მართველი პარტიაა ჩართული? ევროკავშირი მოელის, რომ პარლამენტში პარტიების მთელი სპექტრი იქნება წარმოჩენილი. მე როგორც ფასილიტატორს სწორედ ეს მოლოდინი მიმაგრებს ზურგს. ისეთი გზის პოვნა, რომელიც ყველას მისცემს შესაძლებლობას, რომ შეაფსოს ეს პარლამენტი და გამოიყენოს ის როგორც დემოკრატიისთვის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი. ეს ფუნდამენტური საკითხია, პასუხისმგებლობის საკითხია და პასუხისმგებლობას, რაც შეეხება ყველა მხარის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხია, რომ იპოვონ გზა. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია გახდა. პარტიამ ყრილობა გუშინსაღამოს გამართა, ახალი ლიდერი ერთხმად აირჩიეს. პოსტი ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც 15 დეკემბერს გრიგოლ ვაშაძემ პარტია და თავმჯდომარის თანამდებობა დატოვა. ოდიოზური ფიგურები გუნდში, თავდასხმები დიპლომატიურ მისიებზე და ხელმძღვანელობის მიერ შეუთანხმებელი ტაქტიკა, სწორედ ამ მიზეზებით ახსნა მან მიღებული გადაწყვეტილება. სხვადასხვა დროს ნაციონალური მოძრაობიდან სიმართლე უნდა ვთქვათ და ვიცით, ბევრი წასულა და პატივი უნდა ვცეთ მათ არჩევანს, რა თქმა უნდა. რა არის ამისი მიზეზი? რატომ ხდება ყოველივე ეს? ამას აქვს მარტივი ახსნა, თითქოს რთული, მაგრამ სინამდვილეში მარტივი ახსნა. ნაციონალური მოძრაობა არის ეროვნული მოძრაობის გაგრძელება. ეს არ არის პერსონების მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა გადადის ხალხის მიერ დაფინანსების საჯარო მონაწილეობით მოდელზე. თითოეულ თქვენგანს, ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ გახდეთ ნაციონალური მოძრაობის დელეგატი, წარმომადგენელი, სიმბოლური შენატანის გზით და ერთი მხრივ მონაწილეობა მიიღოთ ასე პარტიის უშუალო მართვაში, ჩვენს გადაწყვეტილებებზე ხმის მიცემით და მეორე მხრივ პროგრამების განხორციელებაში მონაწილეობის მიღების გზით. ეს არის სრულიად სიმბოლური სვლა ახალი კულტურის დასანერგად, რომლისთვისაც ჩვენი ღმერთმენით მზადაა საქართველოს მოსახლეობა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სოფელ ფახულანის მიმდებარედ საოკუპაციო რეჟიმის ქმედებებს დესტრუქციულ ნაბიჯს უწოდებს, სუსის მიერ გავრცელებული განცხადების თანახმად. აღნიშნულ ტერიტორიაზე საოკუპაციო ძალების ეგრეთ წოდებულ საგუშაგოსთან უკვე არსებული მავთულხლართების უკან გავლეს ახალი მავთულხლართები და დაამონტაჟეს ახალი კონსტრუქციები. უწყების ცნობით ეს დესტრუქციული ნაბიჯი კიდევ უფრო მეტ პრობლემას უქმნის მოსახლეობას თავისუფალი გადაადგილების კუთხით და აუარესებს ადგილზე არსებულ უსაფრთხოების გარემოს. საკითხთან დაკავშირებით გააქტიურებულია ცხელი ხაზი, ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და საერთაშორისო პარტნიორები ვკითხულობთ განცხადებაში.
ის ხვამებს გაგაცნობთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. Რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდების სამეგრელოში ორი მამაკაცი დააკავა გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულების საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის როლანდ გეგეჭკორის იგივე შლაპას მითითებით 2020 წლის დასაწყისიდან სამეგრელოში ერთ-ერთ ბიზნესმენს და მის პარტნიორს პერიოდულად უკავშირდებოდნენ და ქურდული სამყაროს სასარგებლო თანხის გადახდას თხოვდნენ. Სწორედ ამ მიზნით ამ წლის 18 ნოემბერს ისინი ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს ალაპარაკეს, რომელმაც ბიზნესმენებს 10000 ლარის გადასახდელად დეკემბრის ბოლომდე მისცა დრო. როლანდ გეგეჭკორმა ასევე კატეგორიულად მოითხოვა, რომ საქმიდან მიღებული მოგების თანხა მომავალში თანაბრად განაწილებულიყო ახლა უკვე ბრალდებულებისათვის. დამნაშავეები დააკავეს თანხის აღების დროს, აღნიშნული დანაშაულის 7-დან 10 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს, დაკავებისას ამოიღეს იარაღიც. ინფორმაციას და ვიდეო მასალას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. Კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებს ზამთრის სეზონისათვის განკუთვნილი თანამედროვე სტანდარტის ახალი უნიფორმა აქვთ. Უცხების ცნობით, ახალი უნიფორმა შეკერილია საქართველოში მაღალ ხარისხიანი და გამძლე მასალისაგან. მიმდინარე კვირის განმავლობაში ზამთრის ახალი უნიფორმები მთელი ქვეყნის მასშტაბით საპატრულო პოლიციის 4000 თანამშრომელს დაურიგდა. Თანამედროვე დიზაინის, თბილი ქურთუკები და ზამთრის ფეხსაცმელები სპეციალურად საპატრულო პოლიციის თანამშრომლებისთვის არის შექმნილი და ყველა საერთაშორისო სტანდარტს აკმაყოფილებს. Პატრულ ინსპექტორების ახალი ფორმა შეკერილია მაღალ ხარისხიანი და გამძლე მასალისგან. საპატრულო პოლიციის სამუშაო რეჟიმიდან და საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე, უნიფორმის შექმნისას გათვალისწინებულია როგორც მისი კომფორტულობა, ასევე თერმორეგულაციის კომპონენტი და ცვეთის ხარისხი. Თავდაცვა სამინისტროს სამხედრო პოლიციას ნატოს სამხედრო პოლიციის მრავალ ეროვნული ბატალიონის პარტნიორის სტატუსი მიენიჭა. Შეთანხმება ამის თაობაზე დღეს გაფორმდა. ხელმოწერის ცერემონიალი პანდემიის გამო დისტანციურად გაიმართა. Შეთანხმება თანამშრომლობის სხვადასხვა ასპექტს მოიცავს და ნატოს მრავალ ეროვნული სამხედრო პოლიციის ბატალიონის ოპერაციებში, ტრენინგებსა და სწავლებებში მონაწილეობაზე არის ფოკუსირებული. Gasul წელთან შედარებით უმუშევართა მაჩვენებელი ზუსტად 6%-ით გაიზარდა. Თუმცა სტატისტიკის სამსახური ამას დაანგარიშების ახალი მეთოდით ხსნის. Საქსტატის ხელმძღვანელის განმარტებით დღემდე ქვეყანა დასაქმებული მოქალაქეების მაჩვენებელს 1982 წელს მიღებული სახელმძღვანელოთი ითვლიდა. Დასაქმებულად ითვლებოდა ყველა პირი, რომელიც საოჯახო მეურნეობაში ჩართული იყო. Ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით საოჯახო მეურნეობაში ჩართული პირები დასაქმებულად იმ შემთხვევაში ჩაითვლებიან, თუ მათ მიერ წარმოებული პროდუქციის 50%-ზე მეტი ბაზარზე ხვდება. Ოფიციალური ინფორმაციით, ახალი მეთოდოლოგიის შემოღების შემდეგ შეიცვალა ქვეყანაში ბოლო წლების დასაქმების მაჩვენებელი. სტატისტიკის სამსახურში აცხადებენ, რომ 598,000 მოქალაქე ცვლილების შემდეგ უმუშევართა კატეგორიაში გადაკვალიფიცირდა, რამაც გავლენა იქონია ციფრებზე. Პირები, რომლებიც მუშაობდნენ საკუთარ საოჯახო მეურნეობაში და არ იყვნენ ბაზარზე ორიენტირებული, ანუ მათ მიერ წარმოებულ პროდუქციას იყენებდნენ უმთავრესად საკუთარი მოხმარებისთვის, ანუ 50%-ზე მეტ საკუთარი მოხმარებისთვის თუ იყენებდნენ, ისინი აღარ ჩაითვლებიან თვით დასაქმებულად. 2020-ის მესამე კვარტალში ამ თვით დასაქმებულთა დაახლოებით 440-450,000 კაცის დიდი ნაწილი, დაახლოებით 328-340,000 გადაკვალიფიცირდა მოსახლეობაში სამუშაო ძალის გარეთ. 58,000 გადაკვალიფიცირდა უმუშევართა კატეგორიაში, რამაც განაპირობა უმუშევრობის დონის მაჩვენებლის
აღსანიშნავია, რომ საქსტატმა განაახლა სამუშაო ძალის გამოკვლევის კითხვარი შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ახალი რეზოლუციის შესაბამისად, რომელიც აილოს მე-19 საერთაშორისო კონფერენციაზე იქნა მიღებული, რაც ნიშნავს, რომ საქსტატის მიერ გამოყენებული კითხვარი ახლა შეესაბამება ყველა სტანდარტსა და რეგულაციას, რომელსაც აღნიშნულ საკითხებთან მიმართებაში იზიარებს დანარჩენი მსოფლიო. ამჟამად ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება ალბათ არის ის, რომ მოხდა დასაქმებისა და უმუშევრობის შესახებ განსაზღვრების გადახედვა, რათა უფრო ახლო კავშირი ყოფილიყო ანაზღაურებადი სამუშაოების სხვადასხვა ტიპებთან. ჩვენ ბოლო რამოდენიმე წლის მანძილზე მჭიდროდ თანამშრომლობდით საქართველოსთან, რათა ახალი სტანდარტების დანერგვა განხორციელებულიყო საერთაშორისო აღიარებული საუკეთესო პრაქტიკის და გამოცდილების საფუძველზე. Suomis წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა ონლაინ შეხვედრა გამართეს, დიალოგში მონაწილეობდნენ საქართველოს, აზერბაიჯანის, მოლდოვის, უკრაინის პირველი დიპლომატები და სუამის გენერალური მდივანი. Საგარეო საქმეთა სამინისტროს ცნობით, 2021 წლის 1 იანვრიდან საქართველო აზერბაიჯანიდან 1 წლით გადმოიბარებს სუამის თავმჯდომარეობის სტატუსს. Ამ კონტექსტში კი დავით ზალკალიანმა კოლეგებს გასცნო პრიორიტეტები და აღნიშნა, რომ ყურადღება გამახვილდება ორგანიზაციის ფარგლებში პარტნიორობის გაძლიერებაზე, როგორც პოლიტიკური, დარგობრივი და საპარლამენტო თანამშრომლობის მიმართულებებით, ისე ხალხთა შორისი კონტაქტების გაღრმავების კუთხით. შეჯამებული იქნა გამვლელი წლის განმავლობაში სუამის რეგიონში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, ასევე ის მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც მიმდინარეობს განსაკუთრებით სატრანსპორტო კომუნიკაციის სფეროში, ასევე პანდემიის ფონზე გაწეული ურთიერთდახმარებები და ასევე ჰუმანიტარული კუთხით მიმდინარე პროექტები. ვისაუბრეთ ასევე სუამით ფორმატებზე, თუ როგორ შეიძლება გაფართოვდეს ეს ფორმატები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საქართველომ გადმოიბარა თავმჯდომარეობა. მომავალ წელს საქართველო იქნება სუამის ორგანიზაციის თავმჯდომარე ქვეყანა. ჩვენ ბუნებრივია უკვე ჩამოყალიბებული გვაქვს ჩვენი პრიორიტეტები, რომლის შესახებაც უკვე დღეს ვისაუბრეთ, მაგრამ უფრო კონკრეტულად დეტალურ პრიორიტეტებს ჩვენ მომავალი წლის დასაწყისში წარვადგენთ. Რაც შეეხება ქვეყნის ფარგლებს გარეთ განვითარებულ მოვლენებს, მსოფლიოს მასშტაბით კორონავირუსის 91 მილიონზე მეტი შემთხვევა აღრიცხული. COVID-19-ით გარდაცვლილთა რაოდენობა 1,700,000 აღემატება. პანდემიის ეპიცენტრი კვლავ ამერიკის შეერთებული შტატებია, სადაც COVID-19-ის ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 20 მილიონს უახლოვდება. 10 მილიონზე მეტი ინფიცირებულით მეორე ადგილზე ინდოეთი, მესამეზე ბრაზილია, 3 მილიონზე მეტი შემთხვევით მეოთხე ადგილს რუსეთი იკავებს. მეხუთეზე კი 2,600,000-მდე ინფიცირებულით საფრანგეთი. Ევროპის ქვეყნების მასშტაბით COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია მიმდინარეობს. ბერლინში პირველი დოზები მედიცინის მუშაკებმა მიიღეს. გერმანიაში ვაქცინაციის პროცესი გუშინ დაიწყო. იმუნიზაცია მიმდინარეობს იტალიაშიც. ვაქცინა უკვე მიიღეს კატალონიის მოხუცებულთა პანსიონატების მცხოვრებლებმა და თანამშრომლებმა. ევროპის ქვეყნებში პრიორიტეტული ჯგუფების ასაცრელად Pfizer-BioNTech-ის ვაქცინა გამოიყენება. ამ დროისათვის ევროპის კონტინენტის მასშტაბით კორონავირუსის 22,700,000-ზე მეტი შემთხვევა აღრიცხული. COVID-19-ით გარდაცვლილთა რაოდენობა 502,000-ს აღემატება. ევროპის ქვეყნების უმეტესობა ახალ წელს მკაცრი შეზღუდვების პირობებში ხვდება. Რუსი ოპოზიციონერი აქტივისტი ლიუბოვ სობოლი, რომელიც ორი დღეღამის განმავლობაში მოსკოვის საგამოძიებო იზოლატორში იყო დაკავებული, გაათავისუფლეს. ალექსეი ნავალნის თანამებრძოლსა და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ფონდის იურის ბრალის საცხოვრებლის ხელშეუხებლობის ხელყოფისათვის წაუყენეს 25 დეკემბერს პოლიციამ უფლება დამცველი საცხოვრებელი სახლი გაჩხრიკა. თავად ლიუბოვ სობოლი აცხადებს, რომ მისი დაკავება პოლიტიკურ შურისძიებას წარმოადგენს იმის გამო, რომ ალექსეი ნავალნი მოწამვლის მიუხედავად კვლავ ცოცხალია. დონალდ ტრამპმა კორონავირუსის პანდემიის შედეგების შემსუბუქების პაკეტსა და 2021 წლის საბიუჯეტო კანონპროექტს ხელი მოაწერა. კონგრესის ორივე პალატაში დამტკიცების და პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ პაკეტები უკვე კანონად იქცა. პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის შესამსუბუქებლად ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტში $900 მილიარდია გათვალისწინებული. იგი $600 დახმარებას მოიცავს იმ ამერიკელებისათვის, რომელთა შემოსავალი წელიწადში $75,000-ზე ნაკლებია. ასევე პაკეტი ითვალისწინებს მოქალაქეების გამოსახლების შეჩერებას, ქირის დაფაროს და დამატებით ხარჯებს ვაქცინის გასანაწილებლად. პანდემიის გამო მილიონობით ამერიკელი უმუშევარი დარჩა და სურსათის ბანკებსა და სახელმწიფო დახმარებაზე არიან დამოკიდებული.
Нью-Йоркში, Times Square-ზე, წინა საახალწლო სამზადისია, მიმდინარეობს ცნობილი კრისტალის ბურთის მონტაჟი, რომელიც 31 დეკემბერს ზუსტად ღამის 12 საათზე დაიშვება და ამერიკელებს ახალი წლის დადგომას ამცნობს. Коронавирусის პანდემიის გამო წელსამღონისძიებას მხოლოდ 100-მდე ადამიანი დაესწრება, ესენი იქნებიან ექიმები, ექთნები, პედაგოგები, სატრანზიტო მცხოვრები და სასურსათო მაღაზიების პერსონალი. Სხვებისათვის კრისტალის ბურთის დაშვების ყურება სახლიდან ტელევიზიით იქნება შესაძლებელი. Კოლუმბიის დედაქალაქის ერთ-ერთ რესტორანში ოქროს ჰამბურგერის გაყიდვა დაიწყეს. მისი ღირებულება 60 დოლარია. ბრიოშის ფუნთუშებს შორის მოთავსებულ ორმაგ ხორცსა და ყველს ზემოდან 24 კარატიანი ოქროს თხელი ფენები აქვს შემოვლებული, რომელიც საკვებად არის ვარგისი. Ბოგოტაში მდებარე რესტორნის მფლობელის განცხადებით, ოქროს ბურგერის იდეა თურქეთის რესტორნების მსგავსი მენიუს შთაგონებით გაჩნდა და ამგვარად პანდემიის გამო ქვეყანაში ჩაკეტილ მოსახლეობას ახალ კულინარიულ გამოცდილებებს თავაზობს. Ქრონიკა 2 საათზე ამით დაასრულებულია. Ერთმანეთს შეხვდებით 16 საათზე. Იქამდე დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჩეზე. Დროებით.